ჩვენ წარმომადგენლები შეხვდნენ აქციის მონაწილეებს და ჩვენ განვმარტეთ როგორია პროცესები. მათ აქ თმოლოდინი რომ არის რაღაცა ტიპის შეთანხმება, შეიძლება არსებობდეს ვიღაც რამდენიმე კომპანიას შორის რაღაცა ტიპის შეთანხმება. მაგრამ ეს არაფერს შუაში არ არის საბაზრო პროცესებთან, იმიტომ რომ კომპანია არის მრავალი, ჩვენთან რომელზე 15-ზე მეტი კომპანია დარეგისტრირებული, თუ რამდენიმე კომპანიას რაღაც ტიპის გადაწყვეტილება აქვს მიღებული, ეს არანაირად არ მოქმედებს საბაზრო პროცესზე. იქიდან გამომდინარე, რომ ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა, შესაბამისად კომპანიების მზადყოფნა, ლიმიტირებული ფინანსური რესურსით შეეძინათ რაღაც რაოდენობის ფუძენი შემცირდა, ხო? ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ფასთან დამოკიდებულია მოთხოვნა. იქიდან გამომდინარე, ამა გამოიწვია ფასის კორექტირება, ანუ თვლის დასაწყისში თუ რაღაც ეტაპზე აწეული პიკი გადავიარეთ ალბათ, თუმცა ეს პიკი შეიძლება დაბრუნდეს, ამის პროგნოზი ცნობილია. სახელმწიფო ვერანაირად ვერავის ვერ აიძულებს, ვერ ჩვენ ვერ ვაიძულებთ ერთის მხრივ მყიდველს ვაყიდნოთ უფრო მეტ ფასად და მეორე მხრივ გამყიდველს გავაყიდნოთ უფრო ნაკლებ ფასად. ეს არის შეთანხმების საგანი მყიდველსა და გამყიდველს შორის, ისე რომ ეს არის ძალიან ბუნებრივი საბაზრო პროცესი და მე საერთოდ რაღაც ამჯერად მეტაჟიოტერს ვერ.